ვერცხება მარიამ ტაკიძე, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობის როლზე და ამ პასუხისმგებლობის მნიშვნელობაზე. მარიამი ისაუბრებს UNICEF-ისა და #ის ერთობლივი პროექტის პარალელში. დიახ, აღნიშნული ჯანდაცვის ამინისტრომ კომპანია M-კვადრატთან და გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად დეინსტიტუციონალიზაციის პროცესის ფარგლებში დიდი ღომში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის მცირე საოჯახო სახლი დაარსა UNICEF-ისა და #ის ერთობლივი პროექტის პარალელში. დღეს კიდევ ერთ სიუჟეტს იხილავთ, თუმცა მანამდე მარიამი თავად მოგვიყვება მისი გამოცდილების შესახებ, როდესაც არშულ სიუჟეტს ამზადებდა. მარიამ, საღამოშიდობისა. გესალმებით მარიამ, უფრო ცლად ვაუტავით ჩვენგან ინფორმაციას სახლშთული საოჯახო სახლის შესახებ და საინტერესოა, ვის რა როლი ჰქონდა ამ საოჯახო სახლის დაარსების პროცესში. კიდე ერთხელ მოგესალმებით. ჩვენ ვისაუბრებთ, თქვენ როგორც აღნიშნეთ უკვე, სახელმწიფოს ბრუნულობის ქვეშ მყოფი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების შესახებ, რომლებიც სწორედ ამ პროცესებიდან გამომდინარე, რაც არის დეინსტიტუციონალიზაციის პროცესები, დატოვეს, ასე ვთქვათ, დიდი საცხოვრებელი დაწესებულებები, დიდი თავშესაფრები და კონკრეტულად 7 ბავშვზეა საუბარი, რომლებიც ცხოვრობენ ამ ეტაპზე დიდ დიღომში, დაარსებულ საოჯახო ტიპის სახლში. და საინტერესო კონკრეტულად ამ სახლის მიმართებაში არის ის, რომ ეს ამ სახლის დაარსებაზე სამი მხარე მუშაობდა, შეიძლება ითქვას, როგორც სახელმწიფოს ჯანდაცვის სამინისტრო, ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია გაეროს ბავშვთა ფონდი და ასევე რაც მთავარია, კერძო სექტორი, ანუ კონკრეტულად ამ შემთხვევაში M-კვადრატი, და აქ შეიძლება ვისაუბროთ უკვე სწორედ კერძო სექტორის სოციალური პასუხისმგებლობის შესახებ, როდესაც სხვადასხვა კომპანია ინტერესდება და მიზნად ისახავს სოციალური გარემოს გაუმჯობესებას და ასე ვთქვათ, სოციალური გამოწვევების პრობლემების მოგვარებაში თავისი წვლილი შეტანა. დიახ, მანამ საინტერესო ასევე ისიც სახელმწიფოს როლი აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში, როგორი პოლიტიკა აქვს მცირე საოჯახო ტიპის სახლებთან მიმართებაში. ჩვენ ვიცით ბავშვთა სახლები, სადაც დიდი რაოდენობით ბავშვები არიან გათავსებული. რითი განსხვავდება ერთმანეთისგან ეს ორი სერვისი ერთმანეთისგან? დიახ, ანუ მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში, დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი უნდა ვახსენოთ კიდევ ერთხელ, რადგანაც ეს პროცესი გულისხმობს ბავშვებისთვის ალტერნატიული მზრუნველობის სივრცის შექმნას. და ეს ალტერნატიული სივრცე შეიძლება იყოს კონკრეტულად ეს მაგალითი მცირე საოჯახო ტიპის საცხოვრებელი, ასევე შეიძლება იყოს მინდობით აღზრდა და ასევე შეიძლება იყოს ბიოლოგიურ მშობლებთან ბავშვების დაბრუნება. ეს სამივე, ასე ვთქვათ, სამი ალტერნატივა უკეთეს, როგორც სპეციალისტები ამბობენ, უკეთესია ვიდრე ბავშვების დატოვება დიდ საცხოვრებელ დაწესებულებებში, რადგანაც ამ შემთხვევაში ყურადღება არ ექცევა ინდივიდუალიზმს, ასე ვთქვათ, და ბავშვების ინდივიდუალურ საჭიროებებს. მაშინ როდესაც მაგალითად კონკრეტულად მცირე საოჯახო ტიპის სახლში ბავშვების ინდივიდუალურ საჭიროებებს უფრო მეტი ყურადღება ეთმობა და რამდენიმე სპეციალისტი ერთად ზრუნავს, რომ თითოეული ბავშვის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები განავითარონ და მიიღონ ის მაქსიმუმი, რა მაქსიმუმის მიღებაც შეიძლება კონკრეტული ბავშვის შემთხვევაში. მაგრამ საკმაოდ იშვიათია, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში მსგავსი პრეცედენტი, როდესაც ბიზნესი იღებს საკუთარ თავზე ამ ტიპის პასუხისმგებლობას და ასეთ მნიშვნელოვან საქმეში, ვთქვათ, თავის წვლილში აქვს. როგორია, ვთქვათ, მათი პოზიცია ამასთან დაკავშირებით და რამდენად მოუწოდებენ ისინი, ვთქვათ, სხვა ბიზნეს განახორციელონ მსგავსი ტიპის ნაბიჯები და შეიტანონ საკუთარი სოციალური წვლილი ქვეყნის, ვთქვათ, განვითარებაში? კონკრეტულად M-კვადრატის მაგალითით, როგორც კომპანიის წარმომადგენელმა ჩვენთან საუბრის დროს აღნიშნა, რამდენიმე მიმართულებით მუშაობენ და რამდენიმე მიმართულებით ცდილობენ საქართველოში, ასე ვთქვათ, რეალობის შეცვლას და მათი წვლილის შეტანას, შეიძლება ითქვას. რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტროს, ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელსაც ვესაუბრეთ და როგორც აღნიშნა, სწორედ ძალიან
მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ბიზნესის აქტიურობა, ბიზნეს სექტორის აქტიურობა, რადგანაც, როდესაც საქმე ეხება, ასე ვთქვათ, ყისიერ რეაქციას და სხვადასხვა სახის ძვირადღირებულ პროექტებს და სოციალური მიმართულებით ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს, ნამდვილად მნიშვნელოვანია ბიზნეს სექტორის აქტიურობა და მონაწილეობა. დიახ, მარიამ, ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, როგორი გარემო იყო, როგორი გარემო დაგხვდა შენ პირადად, როდესაც იყავი ან სულ მცირე საოჯახო ტიპის სახლში, ჩვენს მაყურებელსაც რომ უყო ის დაბეჭდილებები, რაც შენ ქონდა იქ. აღნიშნულ სახლში, რომელიც დიდი ღომში მდებარეობს, სულ 7 ბავშვი ცხოვრობს. 7 ბავშვი, მათი აღმზრდელები, რომლებიც ასე ვთქვათ, საათობრივად იცვლებიან, სხვადასხვა სპეციალისტი მუშაობს ამ ბავშვებთან ძალიან აქტიურად. გარემო არის, ასე ვთქვათ, ძალიან ნათელი და ფერადი და რაც მთავარია, ასე ვთქვათ, ადაპტირებული თითოეული ბავშვის საჭიროებაზე მორგებული. და როგორც აღმზრდელები აღნიშნავენ, ბავშვები ოქტომბერში მივიდნენ აღნიშნულ სახლში და ამ 10 თვის განმავლობაში, ამ 9-10 თვის განმავლობაში ძალიან ბევრი მიღწევა აქვთ უკვე ბავშვებს, ბავშვების ნაწილს, ასე ვთქვათ, უფრო სწორად არ შეეძლოთ დამოუკიდებლად კოვზის საკვების მიღება, ასე ვთქვათ, კომუნიკაციაში ნაკლებად შედიოდნენ აღმზრდელებთან. დღეს კი შეიძლება ითქვას, რომ 7-ვე ბავშვი ძალიან აქტიურია და უკვე დაინტერესებული არიან სხვადასხვა მიმართულებით. ერთი ბავშვი უკვე ამბობს კიდეც, ასე ვთქვათ, სიტყვებს, იცის 20-მდე თვლა და შედეგები არის რეალური, რა შედეგებზეც, ასე ვთქვათ, ეს აღმზრდელები და სპეციალისტები საუბრობენ. სწორედ ამ შედეგებს ნახავთ მარიამ შენ მე მომსადაგულ სიუჟეტში. მარიამ, დაგიწეს. მე მშვიდობები, ჩვენ კი ნახავთ ვიდეოს იმის შესახებ, თუ რა ხდება მაშინ, როდესაც სახელმწიფო, კერძო სექტორი და ასევე გაეროს ბავშვთა ფონდი ერთიანდებიან ისევ და ისევ ბავშვების უკეთესი მომავლისთვის. მარიამ, დაგიწეს. მე მშვიდობები, ჩვენ კი ნახოთ ეს ვიდეო, რომელიც ჰეშტეგის და UNICEF-ის ერთობლივი პროექტის ფარგლებში მომზადდა. სახელმწიფო მზრუნველობაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის დიდი ღომში ადაპტირებული მცირე საოჯახო სახლი ოქტომბრიდან ფუნქციონირებს. სახლის მთავარი მიზანია აქ მცხოვრები ბავშვებისთვის ოჯახური გარემოს შექმნა და ასევე მათი განვითარებისა და დამოუკიდებლობის ხარისხის გაუმჯობესებაზე ზრუნვა. მცირე საოჯახო სახლის დაარსების პროცესში რამდენიმე მხარე, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან, დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო, გაეროს ბავშვთა ფონდი, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო და კომპანია M კვადრატი იყო ჩართული. თითოეულ მხარეს ჰქონდა თავისი როლი, რასაკვირველია, M კვადრატმა ეს შენობა ააშენა, უსასყიდლოდ გადმოსცეს ჯანდაცვის სამინისტროს, UNICEF-ის და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით მოხდა აი ამ სახლების აღჭურვა. ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებს ამ ქვე პროგრამას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის და მძიმე შეზღუდვის მქონე ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ბავშვებისათვის მცირე საოჯახო ტიპის სახლებს. ეს სახლები ბევრად უკეთესია დიდი ზომის ინსტიტუციებისაგან, იმით რომ აქ არის უფრო ოჯახთან მიახლოებული გარემო და შესაბამისად ბავშვებს საშუალება აქვთ ინდივიდუალურად განვითარდეთ, რომელიც არ იყო თქვა დიდი ზომის ინსტიტუციებში. ქვეყნისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას არ ქონდეს დიდი ზომის ინსტიტუციები, სადაც ბავშვებზე ვერ ხდება ინდივიდუალური ზრუნვა. ჩვენ ვფიქრობთ, იმედი გვაქვს, რომ სხვა ბიზნესების დაინტერესებიან აი ამ პროექტით და გვინდა, რომ კიდევ გავხსნათ ესეთი სახლები, სადაც მხოლოდ 7 ბავშვი განთავსდება, მაქსიმუმ 7 ბავშვი განთავსდება და შევძლებთ, რომ მოვახდინოთ დიდი ზომის იმ ორი დაწესებულების დეინსტიტუციონალიზაცია, რომელიც ამწუთას გვაქვს ქვეყანაში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის. ქვეყანაში მიმდინარე დეინსტიტუციონალიზაციის პროცესის ფარგლებში, რაც ბავშვთა უფლებათა დაცვასა და ბავშვზე ზრუნვის რეფორმას მოიაზრებს, სახელმწიფოსა და ბიზნესის თანამშრომლობის ერთ-ერთი მაგალითი სწორედ ეს მცირე საოჯახო ტიპის სახლია. ჯანდაცვის სამინისტრომ M კვადრატთან თანამშრომლობა სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში დაიწყო. ზოგადად M კვადრატის როლი არსებულ პროექტთან მიმართებაში იყო, რა თქმა უნდა, სამშენებლო მხარდაჭერა და ჩვენმა გუნდმა, ესე იგი პროექტირების პროცესიდან დაწყებული აღსრულება, ანუ მთლიანი
შენობის კონსტრუქცია და დასრულება და იმ სახის მიცემა რასახეთ აქვს ახლა რეალურად განახორციელა თვითონ. ანუ ჩართულები იყვნენ ჩვენი დიზაინერები, რომლებმაც გულთან ახლოს მიიტანეს ბავშვების მდგომარეობა და შესაბამისად თითოეული დეტალი, როგორიც არის კარიდან დაწყებული ფანჯარა და თუნდაც ფარდის ფერი, გათვალეს იმ მათზე მორგებული რომ ყოფილიყო და რომ მათ ეგრძნოთ თავი ზუსტად ისე როგორც საკუთარ სახლში. ბავშვის შესაბამისი განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ის იზრდებოდეს ოჯახში ან გარემოში, რომელიც გავს ოჯახს. დიდი ზომის ბავშვთა სახლების შემთხვევაში კი ნაკლებად საიმედოა ბავშვებს ექნებათ შესაბამისი პირობები, საკუთარი შესაძლებლობების სრული გამოვლენისა თუ განვითარებისთვის. ამ სახლის ამოცანაა, რომ ოჯახური ზრუნვის მოდელი შექმნას ბავშვებისთვის, რომლებიც თავიანთ ბიოლოგიურ ოჯახების მიღმა არის, რომელიც სხვადასხვა მიზეზის გამო ოჯახებმა მიატოვეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ბავშვები იზრდებოდნენ ოჯახურ გარემოში, ჰქონდათ ყველა ის შესაძლებლობა განვითარების, როგორც ჩვეულებრივ ოჯახის ბავშვს. სწორედ ამაში მდგომარეობს მთელი მოდელის ხიბლი, რომ ეს არ იყვნენ ბავშვები იზოლირებული ცხოვრებისგან, არამედ ეს იყვნენ ბავშვები, რომელიც როგორც შიგნით, ასევე გარეთ ღებულობენ ყველა იმ მომსახურებას, ჰქონდათ საშუალება იმ ურთიერთობების, რომელიც ყველა სხვა ბავშვს აქვს. გაეროს ბავშვთა ფონდის ამოცანა იყო, რომ თვითონ ეს მოდელი შეგვექმნა, ანუ გაგვიაზრებინა მოდელი ბავშვებისთვის, რომელიც ოჯახს დაემსგავსებოდა, მაგრამ თუმცა არ არის ოჯახი მოგეხსენებათ. ჩვენი ამოცანა იყო ჩართული ყოფილიყავით ყველა აღზრდელის და პერსონალის ტრენინგში და დღემდე ჩვენ ვაგრძელებთ მეთვალყურეობას და სუპერვიზიას ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების საშუალებით, როგორც არის გადავარჩინოთ ბავშვები ან სოციალ მუშაკთა საქართველოს ასოციაცია. ამ მცირე საოჯახო სახლში თბილისის ჩვილ ბავშვთა სახლიდან 10 თვის წინ 7 ბავშვი გადავიდა საცხოვრებლად. ბავშვები მსგავსი მდგომარეობითა და დიაგნოზით ზრუნვის მსგავსი საჭიროებებითა და შესაბამისი ასაკით. კვება, თამაში, განვითარების საათები, ძილი. ამ ყოველდღიურ რუტინაში უკვე შესამჩნევია ბავშვების მცირე თუ დიდი მიღწევები, როგორც სპეციალისტებისთვის, ასევე აღზრდელებისთვისაც. ჩვენ ვართ სამ სმენად დაყოფილი, ყოველ მესამე დღეს გვიწევს მორიგეობა. ვარ 24 საათის განმავლობაში, ეს ერთი დღე, შემდეგ უკვე ორი დღე ვისვენებ, შემდეგ ისევ ახალად მოვდივარ. ეს 24 საათი არის აბსოლუტურად ჩართული ბავშვებთან, აი არის პერიოდი, როცა ღამეც არ ძინავთ მათ და შესაბამისად ჩვენც მათთან ერთად ვათენებთ. თუმცა უმეტესად 7 და წყნარი ღამეები გვაქვს დღის განმავლობაში. ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ აი ეს მზრუნველობა, რაც ამ ბავშვებს აკლიათ განსაკუთრებულად, ეს მივცეთ, იმიტომ რომ ან წარმოიდგინეთ, არიან ბავშვები, რომლებსაც პარალელურად იმისა, რომ ოჯახი არ აქვთ, აქვთ მრავლობითი დაზიანებები, მრავლობითი ჯანმრთელობის პრობლემები და მათი მდგომარეობა გაცილებით უფრო რთულია ვიდრე დანარჩენი ბავშვების. ამ ჩვენ არ ვართ რეალურად უბრალოდ მომულელები, ამ ბავშვებისთვის ვართ საყრდენი ძალა, რომლითაც ისინი ცდილობენ და მაქსიმალურად შევეცდებით ჩვენც მათთან ერთად, რომ მომავალი რაღაც კუთხით მაინც შევუქმნათ. ჩვენ გვყავს მულტიგუნდი, ჩვენი პედიატრი, ოკუპაციური თერაპევტი, ფსიქოლოგი და ასევე დამხმარე მოწვეული სპეციალისტები, რომელიც ეტაპობრივად გვჭირდება ხოლმე და ბავშვებზე მუშაობენ და რეკომენდაციებს გაცემენ მერე ჩვენი აღზრდელებისთვის, რომ ისე წარმართონ ინდივიდუალურად ბავშვებთან მუშაობა. პლუს კიდე ეს ოჯახური გარემო, ეს ფუსფუსი, ასე ვთქვათ, სახლში რაც ხდება, ეს მათთვის მათი თავისუფლებისთვისაც მეტად კარგია, ემოციური განვითარებისთვის ძალიან კარგია და კომუნიკაციური კუთხით განვითარებისთვის. რა თქმა უნდა, ესე პატარ-პატარა სახლები საოჯახო ტიპის უფრო მეტად სასარგებლო იქნება ბავშვებისთვის, მათი განვითარების კუთხით, სითბოს განაწილების კუთხითაც და სოციალიზაციისთვის, რა თქმა უნდა. ამ გარემოს იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, შეიძლება მსაუბა ქონდეს აღმზრდელს იმისა, რომ ბავშვებთან კარგი ურთიერთობა ქონდეს, მაგრამ ბავშვების რაოდენობის გამო ამას ვერ შეძლებს. 7 ბავშვი როცა ყავს, ეს ჩვეულებრივ ოჯახური გარემოა. ადამიანებს ყავთ 7 ბავშვი ოჯახში და ახერხებენ თითოეული მათგანის განვითარებაზე ზრუნვას. ანალოგიური სიტუაციაა აქაც. როცა თემურად ცხოვრობს ძალიან ბევრი ბავშვი დაჯგუფებულად ერთსა და იმავე ადგილას და 30 ბავშვი ერთ ჯგუფში ვერანაირად ვერ შეძლებს, ვერც აღმზრდელი, ვერც ფსიქოლოგი, ვერც ვერავი, რომ ეს ბავშვები როგორღაც წინ წამოიყვანოს. ერთ-ერთი ბავშვი ეძახის აქტიურად დედას. რამდენიმე დღის წინ მოხდა საავადმყოფოში და რომ მივედით და დედა ორო დაიძახა, გაოცნდა, ნექცნები, იმიტომ რომ ანუ აქამდე ხმა არ ამოუღიავ, ანუ უკვე ბავშვი
ამჩნევს იმას, თუ რა განსხვავება აქვს სხვა ადამიანსა და მის გვერდით მუდმივად მყოფ ადამიანს შორის. ბავშვთა სახლების ეტაპობრივი ჩანაცვლება ალტერნატიული სერვისებით, როგორიცაა რეინტეგრაცია, მინდობით აღზრდა, თუ მცირე საოჯახო ტიპის სახლები ქვეყნის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს. შესაბამისი სოციალური პროექტების უფრო დროულად განსახორციელებლად მნიშვნელოვანი როლი ენიჭება თანამშრომლობას სხვადასხვა სახელმწიფო, კერძო თუ არასამთავრობო სექტორს შორის.